გამარჯობა, BMG-ის გუნდი წარმოგიდგენ საქმის კურს, რომელსაც ბეკაბაცკაძე გაუძღობა, გუყურებთ ევროპის და გისმენთ ჩვენი პარტნიორადიოების თბილისის ერთის და ციტრუსის საშუალებით. ბიზნესი ძალიან აქტიურობს, რადგან უნდათ რომ დროულად დაბრუნდნენ საქმიანობის ჩვეულ რიტმში, მერწმუნეთ ჩვენც იგივე გვინდა. ამის შესახებ ეკონომიკის დამდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ მთავრობის უწყებათა შორის საბჭოს ხდომის დასრულების შემდეგ განაცხადა. მისივე თქმით, ამ ყველაფერს გარკვეული დრო დასჭირდება, ისევე როგორც კომპანიებს და ბიზნესებს, რათა გადაეწყონ სტანდარტებზე და მორგებაზე. David Jalagonia გვეტყვის მეც, რომელიც დღევანდელი საბჭოს ხდომის დასრულების შემდეგ განცხადებებს გაეცნო. David, გამარჯობა. Მოგესალმებით. Როგორც იცით, აპლიკაცია, რომელიც სხვადასხვა მეწარმეებს კორონავირუსის პირობებში მუშაობის გაგრძელების საშუალებას აძლევს, ეკონომიკის სამინისტრომ პარასკევს საკუთარ ვებგვერდზე ატვირთა. დღევანდელი საკოორდინაციო საბჭოს ხდომის შემდეგ ეკონომიკის მინისტრმა განაცხადა, რომ უკვე რამდენიმე ასეული განაცხადია შესული, რომელსაც შესაბამისი ოპერაციული შტაბი განიხილავს, და თუ კონკრეტული ბიზნესები, რაც მთავრობის დადგენილები დაშვებული იქნება საქმიანობის პირობებთან დაკავშირებით, ჯანდაცვის სამინისტროს მოთხოვნებს უპასუხებენ, ისინი სამუშაო რეჟიმს დაუბრუნდებიან. Პირველ რიგში ვიწყებთ შემოწმებას იმ სისტემური საწარმოებიდან, ვისაც დღესდღეობით მიეცათ უფლება ფუნქციონირების. ეს, რა თქმა უნდა, აკისრებს მათ დამატებით პასუხისგებლობას და დავიწყებთ სწორედ ამ მსხვილი სისტემური საწარმოებიდან შემოწმებას, რომ დავრწმუნდეთ, რომ ყველა მითითებული წესი არის დაცული და იქ საქმიანობა უსაფრთხოა. ვარაუდობთ, რომ გაერთიანებული ძალებით ყველანი დღეში შევძლებთ 50-მდე სხვადასხვა საწარმოს და ბიზნეს შემოწმებას, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს პროცესი შეუფერხებლად წარიმართოს. რო სჭირდება თვითონ კომპანიებს და ბიზნესებს იმისთვის, რომ ნამდვილად სიღრმისეულად გადაეწყონ უსაფრთხო ბიზნესის საქმიანობის წესებზე. ეს არის ინვესტიცია, რომელიც თქვენ არ დაგეკარგებათ, ჩვენო მეწარმეებო, იმიტომ რომ სამომავლოდ ეს იქცევა ცხოვრების წესად. ამიტომ კარგად მოემზადეთ. ნათია თურნავას ინფორმაციით, იმ აპლიკაციების მიხედვით, რაც უკვე შეივსო, განსაკუთრებით სამშენებლო ბიზნესი აქტიურობს. Europ სამშენებლო სექტორი და საშენმასალათა სექტორი თავისთავად, იმიტომ რომ ძალიან მასშტაბური მშენებლობები მიმდინარეობდა საქართველოში ბოლო დრომდე და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მალე გაგრძელდება კიდევაც, უბრალოდ ყველა წესის დაცვით გაგრძელდება. მიზანი არის არა ვინმეს დაჟა, არამედ ახალი კულტურის დანერგვა და დახმარება ბიზნესების, რომ მალე ამოქმედნენ, მაგრამ აბსოლუტურად სხვა უსაფრთხო რეჟიმში. აპლიკაციების მიღება 24 საათიან რეჟიმში მიმდინარეობს და შესაბამისად მონაცემები განახლდება. რაც შეეხება მთავრობის დღევანდელი საკოორდინაციო საბჭოს სხვა საკითხებს, საგარეო საქმეთა მინისტრმა იმ ფრენების შესახებ მოგვაწოდა ინფორმაცია, რაც დამატებით დაინიშნა. აქვე დავით ზალკალიანმა უკვე არსებული განრიგი შეახსენა მოქალაქეებს, რომლებიც საქართველოში დაბრუნებას აპირებენ. უახლოესი ფრენების განრიგი არის შემდეგნაირი: 7 აპრილს განხორციელდება ფრენა თბილისი ათენის მიმართულებით, 10 აპრილს თბილისი ლარნაკას მიმართულებით, 12 აპრილს თბილისი ბერლინ თბილისის მიმართულებით, 14 აპრილს თბილისი ამსტერდამი თბილისის მიმართულებით. უშინ ასევე ჩვენ გამოვაცხადეთ სამი ახალი მიმართულება. ეს გახლავთ 16 აპრილს თბილისი პარიზი თბილისი, 18 აპრილს თბილისი თელ ავივი თბილისი და 21 აპრილს თბილისი რომი თბილისი. დღევანდელი ჩვენი კონსულტაციების შედეგად გადაწყდა, რომ კიდევ ორი ახალი მიმართულება დაემატება და 24 აპრილს და 27 აპრილს შესაბამისად განხორციელდება ფრენები თბილისი ბარსელონა თბილისის მიმართულებით და ასევე თბილისი ვარშავა თბილისის მიმართულებით. შეგახსენებთ, რომ ყოველ რეისზე ბილეთების გაყიდვა 2 დღით ადრე დაიწყება და მგზავრობის ფასი მაქსიმუმ 199 ევრო იქნება. ბექა, მადლობა დავით ჯალაღონიას ინფორმაციისთვის. და კიდევ ერთი ინფორმაცია, რომელიც უწყებათა შორის ის ხდომის დასრულების შემდეგ გავრცელდა: ვირუსის აღმოფხვრამდე აღსრულების ეროვნული ბიურო გამოსახლებებს არ განახორციელებს. ეს განცხადება იუსტიციის მინისტრმა თია წულუკიანმა გააკეთა. მისივე განმარტებით, აღსრულების ეროვნული ბიუროში სხვა სერვისები დილიდან გაიცემა, ამისთვის საჭიროა, რომ აღსრულების ეროვნული ბიუროს Facebook გვერდ ან მეილზე ან ცხელ ხაზზე მიმართოს მომხმარებელმა.
Sadat go industria coronavirusis gavlenit axali gamoțoevis cinashe dadga kompaniebi atskhadebe rom korporatsiuli dazgovis natselshi adgili aks gadaxtebis shemperxebas da shesabamisat sadat go momsakhurebis shechqotis tendentsias industria shesabamis iniciativas amzadebs retits mtavrobas mimartavs Elena Gogoberashvili esaobra sadat go kompaniebs Elena gamarjoba ra problemis cinashe dadga kerzo sektori da arsebuli mdgomarebidan gamosavlis ragegma aktmat Pecă să desfășoare companie bie asociații format, chimș gelo, bine inițiativa zeromalit să desfășoare nata nebisașe musaule când se xadizgan gata și supleba situațiunems. Am motivul obișnuiește să desfășoare businessi masșem de gădgarat coronavirusis gavlenit. Pevri companie artul economicul dgomare bășii agmotindă și se bămizat. Șeper xdamatim xidan să desfășoare premiis gădgda. Companie bze amet abze concretul ritxe bizda se xleba ucir tradgan șede gips cerki de vitulian tumta. Record să desfășoare companie GPI Holding și ați xademel. Corporațiul îl dăzgăvise nătălși mătchomnis mnișnălovani gleba. Compania vișu mușavui adamiener, așa ultra dăzgăvata, organizația vișu edilon, ca dăzgăv premis gădăcta. Amitom, mucrevata și șesadzile pălia, romatui situatele mnișnălovani, s-a dăzgăvă și nătălnevi, gata vișu pute, s-a așa mușavlo, gada s-a xadizgă. Ez mițța mișumat, erții și gavasta, meure stimul, sunt ca ucțelon, ca vișu amtălobi, ca vișu tanăm șomlis, ca amtălobi, ca vișu tanăm gădăcta. Ez are, se spune, inițiativa, romeli, ce în consultație, și Record ce este salubă și s-a dezvoltat asociații cu Helmzvanel Magan Marta Amit Abze, concret ulicii Prebi Arab, Tura Gavlin, Ax, coronavirus, industria Zetumța, Pactia, Isrom, Beuri, compania, s-a dezvoltat și Netaneps, Vegari, Tizan, s-a dezvoltat compania, Helșec, Ulebis, Sulebis, Hobrit, Mimartaven, David Hecina și Ulis Ganscha, David Arsebob, Smolodinirom, industria Jam Telobis, individualul Tazhovis, Natsil și Smgavsimo, Cemulobis, Tina și Dadges, Imșem Tovașic, Tu Martis, Tuis Monacemebis, Șegeamebis, Daina Haverom, tendenția sa gangașua, Să vă mulțumim pentru debitrom. Să dați foșii neta nebisa și musaulul ca de sahadis gangata și supludes, că egmaven mimarton taurobas. Să ne hawajam COVID-19 gavlena și ce business. Udauaro acus negativuri gavlena, anu perhteba gadahtebi. Da, nati lovriv, și perhteba pactiura, nici n-au simas rău, ucerdebat, vom să purebați. Ar fi tapnes varameze. Da, bela se didi sapte, sa curveli, iar isrugeam celobis, dar văvat și dar muhtes masiv urat eseti procesi rubro, tada mi-a nebiverat ihtitnen, ce mu s-au lăbis dacă ar buzi gamo, da, ar fi certes, ar fi ucerdes. Dar văva, da, și s-a bamisat, roga ucirdes, aia am spus, vitare voi și se dat, s-a dat cinem, dar parvis gare și tu gauți de văd contracte, și riga da vlen, automaturat, da, pe ce trebuie să povăltau și de bine, bine, da, să vii, da, mă te vii. Să desfășoare asociații informații de coronavirus și scăvlenis ce s-a găbit industria strului surati randeni metreși ecneba romlis ce am decât să găbi sedam hedolobi samsa hurim taurubas ce s-a bămisit ina de debit mei martavs. Mădlov Eleni Gogoberashvili scanu agzob cakmis curs treiden să amegrilu zemusu anătis region și agrarul i bazrebi dai hura ganu schada BMG să amegrilu zemusu anătis region și sahum zborți munebul Alexandre Moțareliam guvernatoris gan martebit Ez ghonizie beizule bitia da bazrebi da huris gadați hoteleva mokala ca ebit susap tobi dan gamam dinare obsertert mokala ca sromasat coronavirus da uda storda conta ce region și contacte birogorți Sugdi ce aseveț alen gihași aseve is riski im rat saris bazreb și gulis hop nagdi pulis mozraobas distanții statuis probleme ps. Ezule bus cu tis rom ni virot ez gadați hoteleva ambops Alexandre Moțarelia BMG skit hoze dahmare bas cu armă ucesem taruba bazrobe bzeta sa cum e bulez să rămâne bulmat cu armă oci revistui salke Sahis concret oligonizie varie gmeba, mozarelia matam perioci, alternativul market eptan da supermarket eptan tanam șomlo basurcius. Mart și soplio sursa de pase în coetra daiețe a țirită de gamuțăului o covit hrameti și de gă ce țirebului mothoni da global urdoneze în autobus pase suvarnite su canați în țirită de economicul crizi și se mălu din nepsu ca șiuri de barat gam ta orbe biți lobe spețelul și ezgudobi am ocmedon Adamie ne bici am fel obiți de asa țaot gai resursa tista s-a oprit smeur neobis organizației s-a sursat o pase bis indexi romeliți Covaltura da sa hausule web să o dați și rat gai doar de s-a susat o producte bise artișorii s-o pase bze și agenda s-a samut să tormetă
ორმიათეთ ქულას, რაც თებერვლის მაჩვენებელთა შედარებით 4.3%-ით ნაკლებია. ყველას დიდი ვარდ ნაჩვენა ფაოს შაქრისფას ინდექსმა, წინა თვესთან შედარებით მაჩვენებელი 19.1%-ით არის შემცირებული. Bolo 24 საათის განმავლობაში სამართალდამცველების მიერ განხორციელებული მონიტორინგის შედეგად მთელი ქვეყნის მასშტაბით სანგებო მდგომარეობის რეჟიმის და ღირსწოდებული კომენდანტის საათის შეზღუდების დარღვევის 286 ახალი ფაქტი გამოვლინდა, როგორც BMG-ს, შინაგან საქმეთა სამინისტროს და ნაცნობეს პოლიციამ 5 აპრილს 21 საათიდან 6 აპრილის დილის 6 საათამდე ღირსწოდებული კომენდანტის საათის დარღვევის ფაქტზე მთელი ქვეყნის მასშტაბით 186 მოქალაქე დააჯარიმა. გარდა ამისა, შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა საჯარო სივრცეში 3 მეტი პირის შეკრების შეზღუდვის და 2 მეტრიანი სოციალური დისტანციის დაუცველობის გამო სულ 82 მოქალაქე დააჯარიმეს. ასევე თვითიზოლაციის წესების დარღვევის 9 ახალი ფაქტი გამოვლინდა, სამართალდამცველებმა გზავრთა გადაყვანის და ავტომობილით გადაადგილების წესის დარღვევის ფაქტზე კი 59 პირი დააჯარიმეს. Ეს ხამბები დედაქალაქის მერია მიკროავტობუსების შესაძინად 29 მილიონ ლარს დახარჯავს. აღნიშნულთან დაკავშირებით ტენდერი 13 მარტს გამოცხადდა. სატენდერო პირობების თანახმად ზედაპირების მიღება 9 აპრილს დაიწყება და 14 მაისს დასრულდება. კერძოდ სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით საუბარია 300 ერთეული M2 კატეგორიის ავტობუსის შეძენაზე. როგორც სატენდერო დოკუმენტაციიდან ირკვევა, სატრანსპორტო საშუალებები უკვე უნდა იყოს არაუადრეს 2020 წლის გამოშვების, უნდა იყოს ერთი მარკის და ერთი მოდელი. დოკუმენტაციაში განსაზღვრულია მიკროავტობუსების ფერიც, კერძო შესყიდის ობიექტი უნდა იყოს ლურჯი მეტალიკის ფერი. ასე ხება მგზავრთა რაოდენობას, მიკროავტობუსები 17 მგზავრზე უნდა იყოს გათვლილი. მეტროსადგურ გოცირიძის რეაბილიტაციის მიზნით ტენდერი მეოთხედ გამოცხადდა. სატენდერო პირობების თანახმად წარდებების მიღება 19 აპრილს დაიწყება და 24 აპრილს დასრულდება. შესყიდის სავარაუდო ღირებულება კი 3.767.808 ლარი. ამასთან სატენდერო დოკუმენტაციის თანახმად სამუშაო შესრულების ვადა ხელშეკრულების გაფორმებიდან არაუგვიანეს 210 კალენდარული დღეა. საქმის კურსი ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის. წინგელი დღის ამბები დიანა ტრაპაიძესთან ერთად ნახვამდის.